მაგას ამბით მეგობრებო, მე ვარ ნინიტა, დღეს ჩვენ გვაქვს ქათმის ნაგეტსების გამომზადებული შაურმა, რომელიც გამოიყურება აი ასე. და მე, რა თქმა უნდა, თქვენთვის გადავიღე ამ გემრიელობის რეცეპტი. მოდით ახლა ესენი ასე მიიწვიოთ, რომ არ დაგვესვაროს და ვჭამთ. არ ვიცი რამდენ შევჭამ. აი ჩემად ნოყიერია. მოვიმზადოთ, მოდით ეს ნაღების ლიმონადი, მე ძალიან მიყვარს. ნაღების ლიმონადი, ყველაზე მეტად მიყვარს ნაღების ლიმონადი. ვინ ხართ ასე? დაწერეთ კომენტარებში. აი ასე. და დავიწყოთ. Гемриэлия. А чем я телефон не рекал, да? Окей. Вау. მე პირველად ვჭამ ნაგეტსების გამომზადებულ შაურმას. ძალიან ძიძაკა. ეს მოვიტანე. გუშინ გადავიღე, როგორც ვიცით, მუკბანგი. შაურმის. რომელსაც ხმა არ ქონდა. ამიტომ დღეს ეს მოვიტანე. ეს არ დამაღალატებს. ლინკს დაგიტოვებთ რეცეპტზე, როგორ მზადდება. შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. ძალიან გემრიელია. ქალებისთვის და ბავშვებისთვის არის იდეალური. კაცებისთვის შეგიძლიათ დაუმატოთ კიდევ ერთი ნაგეტსი, ანუ გააკეთოთ ხუთი ნაგეტსისგან და არა ოთხისგან. სახში ყველას ძალიან მოეწონა. Сразу таким реально. Чем-тус ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კრიტერიუმი არის, რომ შავმა იყოს ძნიანი. მე მგონი არავის არ უყვარს გამომშრალი.
Unda chem radit qolaze nakrebat gemrieli. Aris tsakhvis. Tsakhvis jan movimzadebia. Tu tsan kai tsakhvia kho, magran ai sashualo kharis khis tsakhvit, nito. Ერთ-ერთი რაც მე მუღამს მიფუჭებს ხოლმე, ეს არის ბევრი ციტატა. არადა მწარის მოყვარული არ ვარ და Patar patar dozit momtsons. Akida navega da 7 gram khala khonia. Uf. Ах, там цела инспири. О, ეს არ მიყარს. Пирс, რომ დამწავს ხოლმე. Მე ვეღარავის გემოს ვეღარ ვიგებ. Ух. ეს დამწავს ახლა. Шалу фигин да. Ხაყებია. ღმერთს რა გემრიელი იყო. კიდე მინდა. მგონი პატარა კიდე მინდა. მაგრამ პატარა. მეას. ცეცქნა. ესე იგი კალ მოვიღო. პომიჩები დამჭა ცოტა და მივატან. Гачналусы. Лусы цан уқа шаурма. Тумча рада сапуэлэм. Вот сам я. Гуши шаурма, дрес шаурма. Сахши агуны. Я макардия. Гуши шаурма, дрес шаурма. Раунда чама садами ема укатесио. Вистус рогорсо киверитан.
Ამერთო, როგორ გამომწარებ და როშემ ყოლოდა. Кошем მომივიდა ეგრამ ბოლო ლუკმა და შემხვდა შემყარ დიდი ციცაკა. და ისე გამომწარა და მე იმან გამომწარა ვიდეოს უარ შეიწერა. უბრალოდ ხმარკონა. რაც იდეაში ერთი და იგივე. ორს ვერაფრით ვერ შევჭამ. არ ვიცი როგორ ჭამა ხოლმე ორს. ძალიან მაგარი ყო. ვისაც მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. გამოიწერთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერიათ, მე კიდე გოცდით, გეხვევით და ძალიან მიყვარხართ.